ჩვენ უნდა გვაინტერესებდეს ყოველდღიური პრობლემები. რამდენი ქართველი ცხოვრობდა და რამდენი ცხოვრობს, რამდენი ადამიანია დასაქმებული, რამდენია უმუშევარი, პროდუქტი რა ღირს, ხელფასი რამდენი გვაქვს. აი ასეთი საკითხები უნდა გვაწუხებდეს და მე ერწმუნეთ, ასეთი საკითხებით პრეტენზიის წაყენება ხელისუფლების მისამართით მათთვის არის ძალიან არაკომფორტული. მათ ურჩევნიათ აი ეს საკითხი გადაიტანონ სხვა ჭრილში, აბსტრაქტულ საუბრებზე, ნაცი ჯობია თუ ქოწი, სისხლიანი რეჟიმი, deep state და ასე შემდეგ. ისეთი საკითხები, რაზეც საზოგადოების აი ეს პოტენციალი და უკმაყოფილების გენერირება ვერ მოხერხდება. ამიტომ გესმით თქვენ დღე და ღამე, როდესაც ტელევიზიებს ჩართავთ, ნაცები, რაღაცა ქოცები, ევროპა, რუსეთი, ისეთი საკითხები, რაზეც ჩვენ გავლენას ვერ ვახდენთ და ნაკლებად უნდა გვაინტერესებდეს. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ყოველდღიურ პრობლემებზე, რაც თითოეულ ჩვენთაგანს გვაწუხებს, ამით შევუტიოთ ხელისუფლებას, ამაზე მოვთხოვოთ პასუხი. რატომ იცლება ქვეყანა, რატომ არის უმუშევრობა, რატომ არის უსამართლობა, რატო არის ყოველდღე რო შედიხარ მაღაზიებში ფასები იმაზე ძვირი, ვიდრე მთელ რიგ განვითარებულ ქვეყნებში.